დაცვა შეიცვალა. რაზე ფიქრობ? ყველაფერი სწორად გააკეთე, თორემ ციხეში ამოვღობთ თავს. გაიგე? გასაგებია? სულეიმან. სულეიმან. არ გაინძრე, ვინ ხარ? დაწყნარდი მე ვარ. რა შვრები, გინდა ჯანგის სასროლო? აა, შენ ხარ? აქ რას აკეთებ ამ დროს? საფულე დამრჩა გასახდელში. ფული მიდევს. ხვალ მოდი ჯანგიზ, ხვალ. ხომ იცი ჩვენი წესები? ნუ, ვიცი ძმაო, ვიცი. რა თქმა უნდა ვიცი, მაგრამ თუ შემიყვან, გაჩვენებ რულეტს როგორ თამაშობენ. არა, არ შემიძლია, ტყუილად ნუ მთხოვ. ხომ იცი, ეგეთი ტიპი არ ვარ. ეგეთი ხარ, ეგეთი, ზუსტად ეგეთი. ნერმეს დაურეკავ, თუ გინდა შენ თვითონ დაურეკე. მითხარი, იმ გოგოსთან, ჩვენს უფროსთან რა ურთიერთობა გაქვს? Cüzdan yoksa yedim. საფულე რომ არ აღმოჩნდეს, ცუდად იქნება შენი საქმე. Bak şimdi anlatıyorum. იცი ეს როგორ კეთდება? ვერც კი წარმოიდგენ. მაგრად იტყუებიან. თაღლითური მექანიზმია. Bütün o mekanizma boyunca როგორ ახერხებენ? მართლა გეუბნები, ის ძაღლები მაგრად ატყუებენ ხალხს. რას ამბობ? ჩვენ კი თავს ვიკლავთ მუშაობით. გეუბნები ასეა. მე საცოდავი ორ ადგილზე ვმუშაობ, რომ ოჯახი ვარჩინო. Çocuğun karnı doysun diye. Ben böyle dünyanın. ეს რა არის? შენი ესროლე დროზე ესროლე. თხოვთ არ მომკლათ. შვილები მყავს. ორი შვილი. ჯენგიზ. რაღაც ელოდები ესროლე. Sen öleceksin. შენ მოკვდები. Sen öleceksin. მოკვდები იმისთვის, რომ ჩვენ ვიცხოვროთ..